მოწვევის წოდები გახლავარია სიამბაშ დემეთ საკითხები დეპარტამენტის სოციალურ საკითხათა და ფიზიკის მისაღების არქიტექტურის სამსახური ნათია სორდიაძე სტობა უკრება მოსული ასევე მოქალაქეები ოჯახები წარმომადგენლები მას შემდეგ რაც 2005 წელს საქართველოს მაშინდელმა მთავრობამ დაახლოებით 900-მდე ოჯახი შეასახლა სიმბოლურ ფასად ერთლარად გმირ კურსანტა ქუჩა ნომერ 1-ში ყოფილ სამხედრო აკადემიის შენობებში მოსახლეობა დაგენ ინფაქტის წინაშე რომ მათ თურმე ჰქონდათ აღმოაჩინათ შენობას დედი ოდენობით თელასის დავალიანება რაც რისი ვალდებულებაც გადახდის ვალდებულებაც ამ ხალხს დაეკისრა და ეს არის რამდენიმე 1000 ლარი მოქალაქეები ითხოვენ დღემდე ითხოვენ ამ ვალის ჩამოჭრას და მათი უფლებების აღდგენას ამ მიმართულებით. გარდა ამისა, მოქალაქეები მრავალი წელია ითხოვენ 4 შენობის, ერთ მისამართზე მყოფი 4 შენობის გამიჯნვას. ისინი ვერ ახერხებენ ჩამოყალიბონ ამ ხანაგობები დისარგებლონ იმ პროგრამებით, რაც შენობის მოვლა პატრონობაში დაეხმარებათ. ჩვენ ვთხოვთ შეთაბამის სამსახურებს, უპირველეს ყოვლისა სემეკის წარმომადგენლებს და რეგულიროს თელასა და მოქალაქეებს შორის 1000-მდე ოჯახ შეეხება ეს პრობლემა და რეგულიროს მათ შორის ურთიერთობა და დაიცვას ამ ადამიანების უფლებები.